და კიდევ ერთხელ ჯაზ ფესტივალის შესახებ ბუცი კოლინს ენდ ფანკ იუნიტი ბენდ მაქს დე საგს ამ და სხვა სოფლოში ცნობილი შემსრულებლების მონაწილეობით 24 და 27 ივლისს ბათუმში შავი ზღვის სანაპიროზე ყველაზე მასშტაბური რიგით მერვე ჯაზ ფესტივალი გაიმართება. კონცერტები 4 დღის განმავლობაში ჩატარდება ფესტივალის ფარგლებში. ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე ფასიანი კონცერტების გარდა 3 დღის განმავლობაში 15 უფასო შოუ გაიმართება, სადაც ბათუმელებსა და ბათუმის სტუმრებს საშუალება ექნებათ უფასოდ მოუსმინონ ცოცხალ მუსიკას. ფესტივალის ორგანიზატორების გადაწყვეტილებით წელს მსმენელს მუსიკის პარალელურად მოდური ჩვენებებისთვის თვალის დევნებაც შეეძლება. საზაფხულო თეატრის სალაროებში გაიყიდება ბილეთები, ბილეთების დაყიდვა დაახლოებით 2 კვირის 10 დღით ადრე დაიწყება, ამიტომ პრობლემა არ შეიქმნება ამ მხრივ, ვისაც ენდომება ფესტივალზე დასწრება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა უდიდეს სიამოვნებას მიიღებს, გარდა მხოლოდ, ასე ვთქვათ, საიმიჯო და კულტუროლოგიური მნიშვნელობის ძალიან კონკრეტული ფინანსური და ეკონომიკური მოგება სნახულობს ქალაქი, რეგიონი და ქვეყანა. უბრალოდ ესეთ ჯგუფები ჩამოყვეს, რომელიც მართლაც აღთქმაში მოყავთ მთელი მსოფლიო და იგივე ესეთი დიდი ვარსკვლავი დღეს, რა ვიცი, დედამიწაზე ერთ-ერთი წამყვანი მუსიკოსი არის ბუცი კოლინსი, ვინც საერთოდ შექმნა ფანკის მიმდინარეობა ჯეიმს ბრაუნთან ერთად, იგივე ვინც გაზარდა სნუპდოგი და საიდან წამოვიდა ჰიპ-ჰოპი, წარმოედეთ 30 კაციანი ბენდით ჩამოდის, კოსტუმირებული შოუა, ჯერ მარტო მისი გიტარის ფორმას ვნახავთ, უკვე მუსიკა აღარ ჭირდება ამ ყველაფერს. შემდეგ ჩამოდის იტალიელი პოპ და სოულ ვარსკვლავი მარიო ბიონდი, ვისაც ჩაანაცვლა ბარი ვაიტი.